დაკავებული აპირი, რომელიც დანაშაულის შეუტყობინებლობაში აიჭმიტანელი. გამოძიების ცნობით საკუთარი მანქანით სწორედ ვინმე ვლადიმერ ბ მიიყვანა დანაშაულში აიჭმიტანელი მკვლელობის ადგილზე. შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალური ინფორმაციით, მსხვერპლის სასიკვდილო დაჭრის შემდეგ ვლადიმერ ბ მკვლელობაში აიჭმიტანელთან ერთად მიიმალა. ფასანაურში დაკავებული პირი საგამოძიებო მასალების მიხედვით დანაშაულს აღიარებს. 27 წლის ლაშა მახარაძე 2 სექტემბერს აბაშიძის ქუჩის 50 ნომერში მოკლეს. ვაკეში აბაშიძის ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის ფაქტზე ოპერატიულ სამძებრო და საგამოძიებო ღონისძიებების შედეგად დაკავებულია ერთი პიროვნება. დაკავებულმა თავისი კუთვნილი ავტომანქანით მიიყვანა პირი, რომელმაც ცეცხლსასროლი იარაღიდან გასროლით რამდენიმე ჭრილობა მიაყენა ლაშა მახარაძეს. იგი საავადმყოფოში მიყვანის შემდეგ გარდაიცვალა. დაკავებული დამნაშავე პირთან ერთად შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. ის ფასანაურში დავაკავეთ. სამართალდამცავებმა უკვე დაკითხეს ლაშა მახარაძის მეგობრები, თუმცა ხუთივე მათგანმა გვიანღამით პოლიციის შენობა კომენტარის გარეშე დატოვა. ერთ-ერთი მეგობრის ადვოკატის განმარტებით ახალგაზრდები პოლიციაში მოწმის სტატუსით იყვნენ დაბარებულები. მოწმის სახით დაიკითხა ჩემი კლიენტები. და რაც შეეხება ახლა გამოძიების მსვლელობის განმავლობაში ინფორმაციას, ეს საჯარო არ გახლავთ ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპისთვის, ამიტომ ამ კომენტარით შემოვიფარგლებით. კიდევ ერთი შემზარავი შემთხვევა გახსნელია ვანის რაიონში მომხდარი ყაჩაღობა, რა დროსაც 4 წლის ბავშვს უთოთი ხელები დაუწოს, დედას კი სახეზე მრავლობითი ჭრილობები მიაყენეს. სამართალდამცავებმა დანაშაულში მონაწილე ორი პირი აიყვანეს, მათ შორის ერთ-ერთი დაზარალებულის ნათესავია. გამოძიების ინფორმაციით თავდამსხმელებმა სოფელ ფერეთას მკვიდრის ოჯახისგან ფული და ძვირადღირებული ნივთები მოითხოვეს. როგორც საგამოძიებო მასალებიდან ირკვევა, ერთ-ერთმა დაკავებულმა დაზარალებულ ოჯახს რამდენიმე თვის წინ ციფრული ფოტო აპარატიც მოპარა. დანაშაულში ეჭვმიტანილ სხვა პირებს სამართალდამცავები ამ დრომდე ეძებენ. ვანის რაიონის სოფელ ფერეთაში მომხდარი ყაჩაღობის ფაქტთან დაკავშირებით დაკავებულია ორი პირი. ერთი მათგანი დაკავებულია ყაჩაღობაში თანამონაწილეობისათვის და დაზარალებულის ნათესავია, ხოლო მეორე მათგანი დაკავებულია ყაჩაღობის ბრალდებით. დანარჩენი დამნაშავეების დასაკავებლად მიმდინარეობს სამძებრო და საგამოძიებო ღონისძიებები. გამოვლენილია საქონლის აქციზური მარკის გარეშე რეალიზაციის ფაქტი. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა ერთი პირი აიყვანეს. გამოძიების მიხედვით დაკავებული სამეწარმეო საქმიანობის დროს მარკირებას დაქვემდებარებული აქციზური სპირტიანი ალკოჰოლური სასმელის აქციზური მარკის გარეშე დამზადება რეალიზაციით იყო დაკავებული. შედეგად ის სახელმწიფო ბიუჯეტში კანონით დადგენილი აქციზის გადასახადის გადახდას თავს არიდებდა. ცხინვალის იზოლატორი კიდევ ერთმა გადაცებულმა დატოვა. სოფელ კირბალიდან წაყვანილი მამუკა სამხარაძე უკვე სახლშია. საოკუპაციო რეჟიმმა ის ჯარიმის გადახდის შემდეგ გაათავისუფლა. სამხარაძე ერთი კურისტი რუსმა სამხედროებმა სოფლის ახლოს მდებარე ტყეში დააკავეს, რასაც ოჯახის წევრებით შეესწრნენ. მეტროპოლიტენის სადგურ უნივერსიტეტის მშენებლობა და თბილისის მდგრადი ურბანული ტრანსპორტის განვითარება ამ პროექტების სტრატეგიის შემუშავების მიზნით თბილისის მერი აზიის განვითარების ბანკის საქართველოს ოფისის წარმომადგენელს შეხვდა. საუბარია ეგრეთ წოდებულ ტვინინგის პროგრამის ფარგლებში დაგეგმილ ორ პროექტზე, რომელიც ტრანსპორტის განვითარების ახალ მიდგომებს და ხედვას მოიცავს. პროექტის ფარგლებში საქართველოში სატრანსპორტო დარგის ექსპერტების ვიზიტიც არის დაგეგმილი. აზიის განვითარების ბანკი ჩვენი ქვეყნის სტრატეგიული პარტნიორია. ჩვენ მჭიდრო თანამშრომლობთ თბილისი-რუსთავის გზის მშენებლობის პროექტში, ასევე ძალიან მალე სრულდება სატენდერო პროცედურები და შეირჩევა გამარჯვებული კომპანია, რომელმაც თბილისის დამატებითი მეტროსადგურის პროექტი უნდა განახორციელოს. საერთაშორისო ლიდერთა ფორუმი გრძელდება. ღონისძიების მონაწილეებს დღეს იუსტიციის სახლში უმასპინძლეს. თეა წულუკიანმა სახელმწიფოს მშენებლობისა და პოლიტიკური რეფორმების სფეროს ავტორიტეტულ ექსპერტებს ფრანსის ფუკუიამასა და ერიკ ჯენსენს იუსტიციის სახლის კონცეფცია თავად გააცნო. შეხვედრის დროს მინისტრი სტუმრებს საკუთარ უწყებაში გატარებულ სხვა რეფორმებზეც ესაუბრა. დელეგაციის წევრები აღფრთოვანებული არიან იმით, თუ როგორ შეძლო იუსტიციის სამინისტრომ და საქართველოს ამჟამინდელმა მთავრობამ შეენარჩუნებინა ის, რაც არის კარგი წამოწყება და რაც ყველაზე მთავარია, განევითარებინა კარგი წამოწყება, რომელიც სულ ახალი დაბადებული იყო 2012 წლის ზაფხულში. იუსტიციის სახლის მსგავსი მოდელი მე არასდროს მინახავს. ეს არის ძალიან საინტერესო, სწრაფი და მოხნილი კონცეფცია. ჩემთვის დიდი პატივია დღეს აქ ყოფნა და პირადად გაცნობა ამ ყველაფრის.
Մաղամթյան ռեգիոնեպշեմ ծխորը պտատուս գամոգոպելի շեշիս մոցուլովա էրտքոմլզը շվիդիդան տխութմետ կուբամետրամ դեի զրդեպասի ախլես ակարտոլոս Մաղամթյան ռեգիոնեպիս ատաս խուտազը մետ Ախտենց։ Դեիդան ուկե Մաղամթյանի ռեգիոնիս մոսախլույվա շվուզլիա գազդիլի մոցուլով բիտի սարգելու սաշեշը մերքնիտ, թվականդ ես իղո շվիդի կուբուրի մետրի, դեիդան ուկե շվուզլիատ մովիտխովոն տխութմետի կուբուրի մետրի հերտ կոմձը։ Հոմելի չեմ դկոմ մետապոբրիվատ գավուցել դեպասակրթոլուս տել տերիտորի ազե։ Համուշով ասախլա ուծխոյթի սիախլեպիտ գանուարգծոմց դավիտ լաբացը գույերվ է բաստոդիաշի դավիտ մոգսալմովիր ասիախլեպի ադղայիստույս։ Համտա մոգսալմովիտ Հուսետի ազխետի Ուգրայնիս պրեզիդենտի Սամիտիս դացղեմբամդեն, նատոս ձյուրի կյաղնովիս լիդարեպ շեղթտեպա դամ մատան Ուգրայնիաշի գամիթարբուլ մոլունեպ զիսավուրեպ։ Սամիտիս դացղեմբամդե պետրո պարոշենքո բրիտանիտիս պրեմիր Լիդերաբի կոնպլիկտիս մոգվարը բազեմ ժելոբազ դայիցղեպն են Ուգրայնիս աղմուսավլութ ռեգիոնեպշի սրոլիսխամ թելի գամիս գանոլովաշի իսմոդա։ Կարպցելուբուլ ինպորմացիիտ անդիտարորիստուլի օպերացիիս Միմդինարետ լիս սեկտեմբերշի Հուսետի Ազախետիս Հեսպուբլիկիս Սիախլով է Սամխեդրոտ ուրդնեպսից գեպսամիշես Հեբրուսետի շեյրաղեպուլի ձալովիս ստրատեգիուլի դանիշնուրովի Սարակետո ճարաբի Սամարդոլոս Սարումատ Սավլով է բիսած գամուկան է բուլի իկնեմա միկ 31 մետի դասու 34 տիպիսի Սամխեդրո տիտպրին ավավի։ Ակայդես լիդերմա այման ազավախիրի մինդոյ չիտարորիստուլի օրգանիսացիս ախալի պրտիս դարսեպիս շասախապ գանցխադար, ոմելց միսի վետքմի ջիհադիս դրոշաս Սամխրետ ազիս կյաղնապշի գայիտանս։ Եկսպերտապիս Սապրանգետիս խոպիլմապ իրվելմա լետին պրանսո ոլանդիս գալածեց իգնիդած էրա մադլով, դա մոմենտիս տույս ասեքույա Վալերի տրերվելերիս ծիգնց ռոմլի ծալկել նացխոտեպսա ջուրնալի պարիսմաչի արուցելեպս։ Ատորի տրովասի մոմենտիս դանից գպս ռոտսած վրանգուլ պրեսաշի կյակնիս պրեզիդենտիս ադամ սախիով ժուլի գայես Սավարավ դորոմանիս ամսախոլի պոտոմասալա գարուցալդա։ Ոպիլի պիրվելի լետի աղի արեպցրոմ է Սաբոլոս նիապոլշի պիցիս պեստիվալի դայից գորոմելի 7 սեկտեմբրամ դեգաստան սպիցիս մոգարուլեպս էկուսի դղեակթի միստույսրոմ նիապոլշի պիցա դա ագեմովնոն, ռոմլսաց որմուծտա խուտից նովիլի պիցերիադա ամզ Front 50 wood-burning ovens have been set up to cater for 4,700 place settings. Ես գախլաճան ուղթարսապելու բոլո ինպորմացի համդրոյստիս խոհանդը գմշտավովիտ։ Մայդլով դավիտ դավիտ լաբածեմ գագոցնոք ուղանիս պարգրեպս կարետում իմ դինար է մովլենեպիմ։
Taisab Sakartolo, Sakartolo Kuwaitis, Gavlenian, English, Renovan Gamot, Semashikoknes, Touristal Potential, Stamps, Kuwaitiv, Celstat, Yasuzuni Sakhals, or the Big Kamauk Neveli Sakartolo. That's what the publicacy. The architecture of Lyots Neba, South Charik Erdebi, Festival Gamor Chauliana, Unical Recultura, Megobruli Halfe, Sakartolo, South Chad Mimsi, Dos, Testi W. Zolesesa, Eclesebi, Sagushagobi, Koshkebi, Sima Grebi, Tebis Fantastic, or his paysage Sakartolo, South Charimem Kudrobit, Helunabit, the architecture. Ყველა დიდი საგანძურიკი ქართველები არიან თბილი ამაკე კულტურული სტუმართმოყვარე და მხიარული ხალხი. Თბილისისა და ბათუმის შემდეგ ავტორის სტატიაში დავით გარეჯის თუშეთის ეროვნული პარკის ბეთანისა და ბაკურიანის ტურისტულ მარშრუტებსაც აღწერს. Განსაკუთრებული ყურადღება კი რელიგიასა და კულტურას ეთმობა. Amgori statiebi eset nishnoval saertashevishso gamotsvebebshi sakmaot khels uzqob sakartvelos popularizatsias saertashevishso mashtabit da ase potentsiur vizitorobs khels uzqobs da atsdis damatebit informatsias sakartvelos turistuli potentsialis shesakhs. Ღამის სერენადები დასრულდა და სკრუნთი კონცერტი რუსთაველის თეატრის მცირე დარბაზში გაიმართა. Სცენაზე ცნობილი მუსიკოსები ფლეიტისტი იოსი ანჰეიმი, ვიოლინჩელისტი ალექსანდრე კნიაზავი და პიანისტი სერგეი ბაბაიანი უკრავდნენ. Საღამოზე კამერულ ორკესტრს ცნობილმა დირიჟორმა გინტარას რინკევიჩუსმა უდირიჟორა კლასიკური მუსიკის ფესტივალი კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს მხარდაჭერით და კულტურის პალატის ორგანიზებით ჩატარდა. Concerte რომელიც ასევე დაუვიწყარი იყო 4 დღის განმავლობაში ბათუმში მსმენელს შეეძლო გენიალური კომპოზიტორების ნაწარმოებებისთვის მოესმინათ ძალიან მიხარია ის ფაქტიც რომ ქალთანიანა და კულტურის პალატა ჩვენ მოწოდებას შეუერთდა და გამოეხმაურა და სოლიდარობის ფონდს შეუერთდა. სოფლიოს 17 ცნობილი მუსიკოსი წარდგა თბილისელი მაყურებლის წინაშე დღეს საზეიმოდ დაიხურა რიგით მე-6 მუსიკალური ფესტივალი. Მე ვფიქრობ, რომ მომავალ წელს ეს ფესტივალი უკვე სხვა ფორმატით შედგება, იმიტომ რომ ჩვენ მინისტრთან და კულტურის სამინისტროსთან მოვილაპარაკეთ, რომ ფორმატი ამ ფესტივალს შეიცვლება და უფრო სხვა ფორმატში ჩატარდება. მომბე 12 საათზე დასრულებულია, პირდაპირ ეთერში 16 საათზე დაუბრუნდებით დროებით. Ნარკოტიკული საშუალებით ზედოზირების დროს დაუყოვნებლივ მიმართეთ სასწრაფო სამედიცინო დახმარებას. 2014 წლის აგვისტოდან შინაგან საქმეთა სამინისტროს შეტყობინების საუცილებლობა ზედოზირების შემთხვევისას გაუქმებულია. ზედოზირება არ არის დასასრული. უთხარი არა ზედოზირებით გამოწეულ სიკვდილს. 31 აგვისტო ზედოზირების შესახებ ცნობიერების ამაღლების საერთაშორისო დღეა. Nikozisa da Tskhinvalis eparkhiis iniciativit Sakartvelos kulturis saministrosa da kinematografiis eronuli tsentris mkhardaqerit pirvelidan 6 septembramde sofel Nikozshi chatardeba animatsiuri filmebis meotkhe saertashoriso festivali. Festivalze moqoulni arian rejisor animatorebi, romlebits tsarmoadgenen tavian chemokmedebas da chaatareben masterclassebs. Tbilisidan Nikozshi stumrebis gamgzavrobas uzrunulqos festivalis saorganizatsio jgupi. Damatebiti informatsiistvis dareket 5978 98 96 an mogtsorat Facebook-ze Budrugana Gagra.